თათარბერაგი გავაკეთეთ. ოქტის ხინკალი, ყველის ხინკალი. ამ წადი შეიძლება ყველასია რა. ლუხუმი ესე ეძახია, ლუხუმი გვარი ნამცხვარია და ბიში. ბიში ესე ტრადიციული. ადრე უფრო ის იყო რა ტრადიციული და ძალიან მარმალე ჩხებოდა ყველა ოჯახი, კედდებოდა ეს კერძები. ძალიან მომეწონა დღევანდელი ფესტივალი, ძალიან მომწონს ისეთი ღონისძიებები, ზოგადად რაც ახალციხეში ძალიან ნაკლებად ტარდება, ხოლმე და მივესალმები.